მოგესალმებით, როგორც მოgekცენებათ, მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი წელსაც შეხვედრა ყოველის ხტომის შემდეგ ჩვენ ვაქვიგნებთ პრესრელს და ყოველი მეორე ხტომის შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს აქვს პრესკონფერენცია და ასევე ჩვენ ვაქვიგნებთ მონეტარული პოლიტიკის ანგარიშს, სადაც არის განახლებული პროგნოზები და ტრადიციულად ჩვენ გვაქვს შეხვედრა ექსპერტებთან და მონეტარული პოლიტიკის ანგარიშის პრეზენტაცია კიდევ ერთხელ რომ გავხსენოთ, რომ რა არის ეროვნული ბანკის მიზანი, ეს არის ფასების სტაბილურობა, რაც ნიშნავს დაბალი და პროგნოზირებადი სტაბილური ინფლაცია, რაც არის თავისთავად აუცილებელი პირობა маკროეკონომიკური სტაბილურობისათვის და რაც არის ასევე აუცილებელი პირობა ძელვადიანი ეკონომიკური ზრდისათვის და მაღალი დასაქმებისათვის. მონეტარული ჩვენ გავსაზღვრავთ ფასების სტაბილურობას როგორც ინფლაცია მიზნობრივი მაჩვენებელთან საშუალოადიან პერიოდში და ჩვენი მიზნობრივი მაჩვენებელი ეკონომიკის გამვითარების სამეტაპზე არის 3%. განვითარებულ ქვეყნებს აქვთ 2%, განვითარებად ქვეყნებს აქვთ შედარებით მაღალი 3-4% არის ქვეყნებში, ვისაც აქვს 5%, თუმცა ყველაზე მეტად გამოთარებულ ყველაზე მეტად გავრცელებული გამოყენთარული ქვეყნებში არის 2%იანი მიzdნობრივი მაჩვენებელი. მიzdნობრივი მაჩვენებელი არნიშნავს, რომ ინფლაცია ყოველთვის 3% უნდა იყოს. ეს მონეტარული პოლიტიკის ჩარჩო უშვებს მიzdნობრივი მაჩვენებელიდან გადახრას, როდესაც არის ეგზოგენური ფაქტორები, თუმცა მონეტარული პოლიტიკის მიზანი არის და მისი ფუნქცია არის ინსტრუმენტები ისე იყოს შემუშავებული, გამკაცრებუნიან შეერბილებული, რომ ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელს უბრუნდებოდეს საშუალოვადიან პერიოდში. აღს ამდენით ჩვენ რაც გადავედით ინფლაციის тарგეტირების რეჟიმზე 2010 წლიდან, ინფლაციის საშუალო მაჩვენებელი არის 4.4% ეს ბოლო პერიოდში არის გაზრდილი, მაგრამდე 3.8%-ის ფარგლებში იყო. ჩვენი ძირითადი ინსტრუმენტი არის რეფინანსირების განაკვეთი ამ რეფინანსირების განაკვეთი მე რე გადაეცემა მოკლევადიან საპროცენტო განაკვეთებს, მოკლევადიანი საპროცენტო განაკვეთები გადაეცემა გრძელვადიან საპროცენტო განაკვეთებს, დაკრედიტებას გაცვლით კურსსა და შესაბამისად ახდენს გავლენას ერთობლი მოთხოვნაზე და ინფლაციაზე და თქვენ იცით რომ მონეტარული პოლიტიკა არის მოთხოვნაზე მოქმედი ინსტრუმენტი. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც მონეტარო პოლიტიკის განაკვეთი არა საკმარისია და ამ დროს ვიყენებთ ჩვენ სხვა макропруდენციულ ინსტრუმენტებსაც და გასაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც ქვეყანასა ქვეყანაში კვლავ მაღალი არის დოლარიზაცია, სხვა макропруდენციული ინსტრუმენტების გამოყენება ოპტიმალურია, რასაც ვაკეთებთ კიდევაც. გამიძინარე ექიდა რომ ფინანსური სტაბილურობის რისკები და ფასების სტაბილურობა ძალიან ერთმანეთთან არის გადაჭარჯული. რაც შეეხება დღევანდელ გადაწყვეტილებას ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად შეგვენარჩუნებინა 11%-ზე. მოკლედ რომ ვთქვათ, რა იყო ამის მიზეზი და მე უკვე ცოტა დეტალურად ვისაუბრებთ. მივხვდათ იმისა, რომ ინფლაციას გარკვეულწილად პიკი გაიარა და მოსალოდნელია რომ შემცირების ტენდენცია ექნება მომავალი წლიდან, ანუ წელს დაახლოებით 10-11 პროცენტის ფარგლებში დარჩება ჩვენი პროგნოზით და მომავალი წლიდან შემცირების ტენდენცია ექნება. აა ინფლაცია კვლავ მაღალი არის და შესაბამისად კაცნი მონეტარული პოლიტიკა პოლიტიკის შენარჩუნება არის საჭირო იმისათვის, რომ ეს ინფლაციის შემცირების ტენდენცია იყოს მდგრადი, რომ ინფლაციის მოლოდინები არ გაიზარდოს და ინფლაციის მოლოდინებმა არ გადატონოს ის აა საერთაშორისო სასაქონლო ფასებზე ფასებზე ბაზრებზე ფასების შემცირება ან ადგილობრივი სხვა ინფლაციის შემცირების მიმართულებით მოქმედი ფაქტორები. შესაბამისად ჩვენ მინიმუმ წილს ბოლომდე, მდ განდელი განმოსახეიდან მინიმუმ წილს ბოლომდე შევინარჩუნებთ გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას. და მას შემდეგ რაც დავინახავს რომ ინფლაციის შემცირებას აქვს დგრადი და სტაბილური ტენდენცია, მე დავიწყებთ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან ეტაპობრივ გამოსვლას. ამ რაც ეხება ფაქტორებს, დავიწყოთ მოთხოვნის ფაქტორებიდან ჩვენ გავზარდეთ, გადავხედეთ 2022 წლის ზრდის პროგნოზს და გავზარდეთ 10%-ამდე შესმამისად კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ რომ ზრდა საკმაოდ ძლიერი არის და მოთხונה საკმაოდ ძლიერი არის მიმდინარე წელს და ამას თავის ფაქტორები აქვს ამაზე მეരെ ვისაუბრებთ აა მომავალ წელს ცირედით შევავცირეთ საპროგნოზო მაჩვენებელი მათ შორის აა საბაზო ეფექტის გამო ერთი და მეორე გლობალურად უბრალოდ გაუარესებული არის маკროეკონომიკური პროგნოზები, შესაბამისად საგარეო მოთხოვნა საواردოთ პროსუსტი იქნება მომავალ წელს და შესაბამისად ჩვენ შევავწირეთ 8%-ამდე მომავალ წელს პროგნოზი, თუმცა გძელვადიანი პროგნოზი, რასაც ჩვენ პოტენციური შიდა პროდუქტს უწოდებთ, 5.5%-ს ფარგლებში არის. გაურკვევობა გასაგუტრების მომავალ წელსაც ისაკმაოდ დიდი არის, თუმცა ეს არის ჩვენი ეხლანდელი მიმდინარე პროგნოზი. ჩვენთვის და მონეტარული პოლიტიკის პოლიტიკისთვის მნიშვნელოვანი არის თუ როგორი არის ეკონომიკური ზრდა პოტენციური დონესთან შედარებით. თუ უფრო მაღალი არის, მაშინ ჩვენ ვამბობთ, რომ გვაქვს ძალიანიში და პროდუქტის დადებითი გეპი, რაც იწევს ფასებ ზეწოლას და ინფლაციური არის ამ შემთხვევაში საჭირო არის მონეტარული პოლიტიკის რეაგირება. თუ პირიქით, პოტენციურ დონეზე ნაკლები არის, მაშინ ეს ეკონომიკის დანაკარგია და მონეტარული პოლიტიკის შერბილება არის ასურველი, რომ ეკონომიკური ზდა დაჩქარდეს და გзелვადიანად, საშალოდ პოტენციურ დონესთან ახლოს იყოს. კონკრეტულად აა ეხლა მეორე კვარტალში აა და უკვე მე3 კვარტლის წინასწარი მაჩვენებლები აქვს. მთლიანი შედა პროდუქტი გეპი და დებიტი იყო, თუმცა იხურება და პოტენციური დონესთან ახლოს ვართ. თუმცა კлау მცირედი, მაგრამ კлау დადებიტი არის. აქ გასათვალისწინებელი არის რა თქმა უნდა газоვის პრობლემები პოტენციური მთლიანი შიდა პროდუქტი არადაკويرებადი მაჩვენებელი არის და ამ მაჩვენებელს ცოტა უფრო გძერვადიათ უნდა შევხედოთ. ანუ ჩვენი მიზანი არის რომ ეკონომიკი ზრდა და აღუნდეს ტრენდს და ეს ტრენდი სავარაუდოდ უფრო ნაკლები არის ვიდრე ვიდრე იყო პანდემიამდე. სხვა ქვეყნების გამოცდილებიდანაც. თუმცა რუსეთის გავლენა და იმის გამო რომ გარკვეულწილად საქართველოს უფრო აღთა სავაჭრო არქებისთვის უფრო ნიშნულო али ქვეყანა გახდა, შესაძლებელია, რომ პოტენციური მთლიანიში და პროდუქტი ჩვენთან ცოტათი უფრო მაღალი იყოს და ეს გამოჩდება შემდეგ თვეებში. А, რაც შეეხება დაკრედიტებას, ანუ ერთობლი მოთხოვნას, გაჩნია რამდენიმე კომპონენტი. ერთი არის საგარეო მოთხოვნა, ერთი არის ფისკალური დეფიციტი და შუათვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეკონომიკის დაკრედიტება და საკრედიტო აქტიობა. ჩვენი შეფასებით ეს წინა პერიოდში საკმაოდ მაღალი იყო, რის გამოც ჩვენ გავამკაცრეთ მონეტარული პოლიტიკა. თუმცა თავიდან გამკაცრება შეეხო მხოლოდ ლარი დენომინირებულ სესხებს. დავინახეთ რომ უცხოური ვალუტით დაჭკარდა სესხები და შესაბამისად თლიანი დაკრედიტება აცირდებოდა. ამავდროულად ჩვენ გარკვეული ნაბიჯები გადავდგით უცხო валюტის ხარეს და ასევე საოხარებლო სესხები, რომლებიც მაღალ მაღალ პროცენტიანი სესხებია, რადგანც მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის გავ lệnhა საკმაოდ სუსტი არის, აქაც დამატებითი ინსტრუმენტი გამოიყენა და იქ დავინახეთ, რომ ძალიან იძდებოდა არამდგრადად იძდებოდა საოხარებლო სესხები. შედეგად დაკრედიტების ტემპა დაიწყო შემცირება და ბოლო მაჩვენებელი სექტემბერში რაც გვაქვს ზრდა არის 13.7% მათ შორის უცხო валюტის წვლილი არის დაახლოებით 5 პროცენტული პუნქტი და ეროვნული ვალუტის არის 9 პროცენტული პუნქტი ცოტა უფრო დეტალურად მოშეხედოთ იპოთეკური სესხების ზრდა ასე თუ ისე სტაბილური არის დახლობებით 10%-ის ფარგლებში. ბოლო პერიოდში უცხოური ვალტის იპოთეკების უარყოფითი წლიური ზრდა კონდა ლარით დენომინირებული დაデბიტი არის და ჯამურად დახლობებით 10%-ის ფარგლებში არის. სამხრეთ აღმოსავლეთ სესხებზე 30%-ამდე იყო გაზდილი მოკლევადიანის და და შემდგომ ახლა უკვე შემცირების ტენდენცია აქვს. და ასევე იურიდიული პირების დაკრედიტება შედარებით შენელდა წინaperiod-დან შედარებით. აა მე კიდევ მინდა დავამატო რომ დღევანდელ სტატისტიკაში ხა ჩვენ გამოქვეყნებული გვაქვს იურიდიული პირები ერთად, იმიტომ რომ ხდება რეკლასიფიკაცია მცირე საშოალო და სხვილი ბიზნესების ანუ სტატისტიკის დეპარტამენტიდან ავიღეთ ის თუ რომელი კომპანია რომელ კატეგორიაში გადის და ერთიანი მდგომარეობ კონდეს აა ოქტომბრიდან სექტემბრიდან ბანკები გაצוდიან აა უკვე ამ ამ სიის მიხედვით თუმცა გადაგმის პრობლემა არის შესაბამისად შემდეგი თვითდან უკვე გავყობთ იურიდიული პირებს სხვილებს და აა ესემ ესემისა და სხვილებს შორის მაგრამ ამ ეტაპზე ეს გაერთიანებული გვაქვს იმიტომ რომ არასწორი დინამიკას აჩვენებდა. ანუ ჩვენ სექტემბრის მონაცემებს ორივე მეთოდით გამოვითხოვთ ბანკებიდან, რომ მეერე მოხდეს ამათი გადამბადა ისე ისე გავყობთ იურიდიულ პირებს შემდეგ შემდეგი თემების განმავლობაში. ა ეს ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი იმისა, რომ ინფლაცია აქვს თუ არა циклиური ხასიათი, ეს არის შრომის ბაზარი. იმიტომ რომ თუ მაღალი არის ინფლაცია და არის ინფляции ის газдили молодини მე რომ ყველ დასაქმებლები ეთხოვენ მაღალ ხელფასს, შესაბამისად ზრმება ძვი르დება, მეტარმე სუწებს ფასების გაზდა და რაც თავიშდავა და ასევე ინფლაციური არის და ამას მოყვება უკვე დამა 100 მეორე ეტაპზე ისევ ხელფასების დისმოთხოვნა და ასე შემდეგ და შევდივართ ინფლაციურ ციკლში. ამიტომ ეს კომპონენტი ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის. დიდი meromorphic გამოირჩეოდა ა სა xãულო ხელფასები გასაკუთრებით პანდემიის პერიოდში გარკვეული დაწევა ახლა არის, თუმცა ჩვენ ასაც აღვөрებს ა ნომინალურად ხელფასები მეორე კვარტალში დახლობებით 16%-ით არის გაზდილი. ა თუ პროდუქტიულობაც ანალოგიურად იზრდება, ეს არ არის პრობლემა, მაგრამ რომელიცაც პროდუქტიულობა უფრო ნაკლებად იზრდება ვიდრე ხელფასები, ეს პოტენციურად არის ინფლაციური. ანუ ჩვენ სხვადასხვა კომპონენტებს რო უყურებთ, ერთ-ერთი კომპონენტი ეს არის შრომის ბაზარი, რომელიც მიუთითებს, რომ ინფლაციიზაცია გზა აქვს. სხვა კომპონენტები მიუთითებს, რომ ინფლაციიზაციაisubuktneba შესაბამისად, უნდა დავაკვირდეთ ამ ინდიკატორს, ეს მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის და შემდეგ თვეებში უფრო გამოჩდება ту რა ხდება შრომის ბაზარზე ანუ ერთი დამათებით ინდიკატორი არის კიდე რომელსაც ჩვენ ამ პოლო პერიოდში ვაგროვებთ ეს არის ვაკანსიები და ანუ ხელფასებიც იზრდება მაგრამ ვაკანსიებიც იზრდება რაც ასევე თუდი მიმართულებით არის ინდიკაცია თუმცა კიდევ ერთხელ ინფლაციაზე ბევრი ფაქტორიები ახთენს გავლენას ეს ინდიკატორი მიუთითებს რომ ინფლაცია მდგრადია თუმცა სუსტი ჯერჯერობით სუსტი ინდიკატორია, კიდევ უნდა დავაკვირდეთ სხვა ინდიკატორები, მიუთითებენ, რომ ინფლაციას, ინფლაცია კონტროლის ქუში არის და შემცირების ტენდენცია ექნება. ეს არის ჩვენი პროგნოზი ამ ეტაპზე რაც გვაქვს, საიდანაც ჩანს, რომ საბაზო ეფექტების გამო ზეითადად მომავალ წლიდან ინფლაციას უკეთეს შემცირების ტენდენცია უნდა ქონდეს ჩვენ პიკი წინათვეებში გავიაרת. აა გავლენა მომავალ პერიოდში ინფლაციაზე რამდენიმე ფაქტორი ექნება. ერთი არის ინფლაციის მონოდინი, როდესაც ინფляция მაღალი არის, ბუნებრივად წარმოშობს ინფლაციის პოლოდინებს, რაც ინფლაციის შემციებას ხელს უშლის. აა ერთობლივი მოთხოვნა, რომელიც არის ლურჯი, უკი ლურჯი ა პარები ესეც ჩვენ ჩვენებს რომ ერთობლივი მოთხונה პოზიტიური არის თუმცა მისი გავლენაც ნენელა ილევა სხვა ფაქტორები არის ეგრეთ წოდებული ძითხად ეგzogenური ფაქტორები საერთაშორისო სასაქონლო ფასებიზე ბაზრებზე ფასები ზრდა ასევე რეგიონიდან გაზდილი მოთხოვნა ჩვენ პროდუქციაზე, რომელიც ნატურის სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე, რომელიც ადგილობრივ ბაზარზე ციტფს ფასები ზრდას. კურსის ეფექტი პოზიტიურია და ინფляციას შემცირების მიმართულებით, მშპ-ზე ქვევით, შემცირების მიმართულებით აღთენს გავლენას. თქვენ ასე видите, რომ ჩვენ ვაქueiყნებთ მონეტარული პოლიტიკის საორიენტაციო ტრაექტორიას და წინასლაიდზე რაც გაჩვენეთ 인ფლაციის პროგნოზი ეფუძნება სწორედ ამ ტრაექტორიას რაც მიუთითებს იმაზე რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი გარკვეული პერიოდის განმავლობაში მაღალი უნდა დარჩეს და უკვე მომავალ წლის მეორე ნახევრიდან ჩვენ გვექნება განაკვეთის შემცირების შესაძლებლობა თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო რომ ეს არის ტრაექტორია დღეს არსებული ინფორმაციაზე დაყრდნობით. როგორცაც შევიკრიბებით აგვისტოს დეკემბრის ბოლოს იმ დროის არსებული ინფორმაციის ანალიზის და პროგნოზების საფუძველზე მივიღებთ გადაწყვეტილებას. თუმცა ამ ეტაპზე დღეს არსებული ინფორმაციით მოლოდინი არის, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩვენ შევინარჩუნებთ კაც მომეტარო პოლიტიკას და მეორე უკვე მომავალ წლის მეორე ნახევრიდან დაიწყებთ ეტაპო პრივატ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას. ჩვენ როგორც იცით, გვაქვს ხოლმე ალტერნატიური სცენარები. ალტერნატიური სცენარი მიზანი არის, რომ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მონეტარული პოლიტიკა გაამკაცროთ თუ შევინარჩუნოთ იგივე. მაშინ ვიხილავთ სცენარს, რომ რა მოხდება თუ და ამ ხდება თუmodelVersionები უფრო ნეგატიური სცენარით ვითარდება, შესაბამისად უფრო მაღალი ზეთონვა აქვს ინფლაციაზე და ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვამკაცრებთ და რა შედეგი გვაქვს? ამ ამ შემთხვევაში რა რა მხრივ დანაკარგი შეიძლება იყოს ეკონომიკისათვის. კონკრეტულად ახლა გვაქვს ალტერნატიული სცენარი, რომ თუ საგარეო მოთხოვნამ ყეთრაც გაუარესდა, მათ შორის უფრო მეტად დაიძაბა ситуаცია უკრაინაში რეგიონის რისკი კიდევ უფრო გაუوارეს და ქვეყიდა მოხდა გაძინება იმ შემოდინებების რომელიც ამ პერიოდში მქონდა ასევე შემცირდა ტურისტების რაოდენობა ამას რა გავლენა ექნება ჩვენ ეკონომიკაზე ანუ შედეგად ამ დაშვებები და გარკვეული დაშვებები ხო დაშვებებში მე მგონი არ არის საოცები ზან заლიან დეტალებში შევიდეთ. ანუ ჩვენ რაც დაშვეები გვაქვს, დაშვეები გვაქვს ამით ზრდა ბავვალწელს იქნება 1%-ის ფარგლებში. და აქ თავარი არის თუ რა შეიძლება იყოს ჩვენი რეაგირება და რა მოძმის ინფლაციას. ანუ ამ სიტუაციაში ინფლაციის შემცირება გვაქვს, მაგრამ უფრო ნელი ტემპით და ეს ასევე მოითხოვს მონეტარული პოლიტიკის უფრო დამადებით გავკაცრებას. ა კიდევ ერთხელ ეს არის ძალიან ჰიპოთეტური სცენარი, ეს არ არის ალბათური სცენარი. ამ ჩვენ მსგავს სცენარებს ვიყენებთ იმისათვის, რომ შევაფასოთ დაуშოთ და ზგან ჩვენ ჩვენ მოქმედებთ არასრული ინფორმაციის გარემოში, დაуშოთ მომლენები უფრო უარყოფითი არის ინფლაციისასთვის, ვიდრე ჩვენ ეხლა ინფორმაცია გვაქვს. და ამ შემთხვევაში რა მოხდებოდა და რა რეაგირება არის ჩვენი მხრიდან საჭირო და რა არის უფრო დიდი დანარკარიო ჩვენ ახლა ვამკაცრებთ მონეტარულ პოლიტიკას მაგრამ სინამდვილეში მოვლენები მიდის საბაზო სცენარით თუ არ ვამკაცრებთ მონეტარულ პოლიტიკას და მოვლენები ვითარდება ალტერნატიური უფრო რთული სცენარით და საიდან მეტი დანაკარგი აქვს ეკონომიკას ამისთვის ვიყენებთ ამ სცენარებს და არ გვიდა როშ თავი შევიტევ და არ შევცეთ რომ ეს არის ალბათური სცენარი. ყველაზე ალბათური სცენარი ჩვენთვის ახლა არის საბაზო სცენარი, როდესაც ჩვენ ეკონომიკის ზრდას მომავალ წელს მოველით 4%-ს და მიმდინარე წელს 10%-ს. ჩვენ ასევე ვაკვირდები თუ რა მოლოდინები არსებობს ჩვენ გვაქვს გამოკითხვა და კერძო სექტორს ა უგზავნით ელექტრონულად icitkhvarsインფლაციის მოლოდინებზე ასევე ვწდილობთ რომ ინფლაციის მოლოდინები დავითვალოთ საპროცენტო განაკვეთებიდან და ფასიან ქაღალდებზე არსებული საპროცენტო განაკვეთებიდან და ასევე გვაქვს გამოკითხვა უფრო პროფესიული საზოგადოებისათვის საზოგადოების კონკრეტულად ფინანსური სექტორის და მე-4 კვარტალში აქ 11 11-მა ორგანიზაცია მიიღო გამოკითხვაში მონაწილეობა. ციფრებში უფრო მნიშვნელოვანი არის თუ როგორ იცვლება ეს მოლოდინები კვარტილიდან კვარტლამდე. დიდი ცვლილება არ არის, შეიძლება ითქვას, მცირე ცვლილება არის, რომ ინფლაცია მომავალ წელს 7% არის მოსახორნელი медиანური შედარებით ნაკლები იყო. აღვხობთ 6-სექტემბერი იყო მანამდე. და ასევე მომავალ წელს აა მომავალ აა ეკონომიკურის და იგივე არის რა. აა ძინა წელს, ძინა წელს იყო. აეკონომიკის ზრდა ცოტათი მოიმატა მიმდინარე წელს, მაგრამ ეს ბუნებრივი არის. და ინფლაციაზე უკვე უკვე აღნიშნეს. და ძანჩენი ფსიქოლოგიის ცნებები არ არის. ანუ მოლოდინი არის, რომ ინფლაცია მომავალ წელს იქნება 6-7 პროცენტის ფარგლებში. პოლიტიკის განაკვეთი იქნება დაახლოებით 9 პროცენტის ფარგლებში, მაგრამ а себе я акцентиრავ, რომ ძალიან დიდი გაშლა აქვს პოლიტიკის განაკვეთსა და გრაფიკზე შანს, რომ მოლოდინი არის დაახლოებით 7-დან 10 პროცენტამდე და რეალური შიდა პროდუქტი უფრო მეტად უფრო ნაკლებად არის გაფანტული პროგნოზები და 5 პროცენტის ფარგლებში არის მოლოდინი მომავალი 2023-2024 წლების განმავლობაში ეს პროგნოზები ძირითადად შეესაბამება ასევე ჩვენ პროგნოზებს რაც შეეხება ინფლაციაზე რო გადავიდეთ ეროვნოვანი არის ინფლაციას შეხედოთ როგორც მთლიან ინფლაციას რომელიც 11.9% იყო სექტემბერში то а ასევე сабазо инфлация сабазо инфлация в этом случае ჩვენ гоავს сусатис да енергоматаребле비스 гареше да როგორც წესი сабазо инфлация უჩვენებს инфляции უფრო ძელვადიან ტრენდს сабазо инфлация гаზдили არის გლობალურად გლობალურად инфляция თქვენ კარგად იცით რომ არის პრობლემა ბოლო პერიოდში მათ შორის დაახლოებით 6-6.9%-ის ფარგლებში არის მაგალითად საბაზო ინფლაცია ამერიკაშიც სხვადასხვა ფაქტორები მოქმედებს იქ და ჩვენთან, თუმცა ერთჯერად ფაქტორებსაც უნდა შევხედოთ საბაზო ინფლაციის შემთხვევაში, მაგალითად 7.9%-ში 1 პროცენტული პუნქტი შეიტანა ბინისキრამ და იმის გამო რომ რუსეთიდან, უკრაინიდან და ბელარუსიიდან აა მიგრანტების რაოდენობა გაიზარდა საქართველოსში, ამან კრიზის და გამოიწვია განსაკუთრებით თბილისსა და ბათუმში და მისი გავლენა მაგალითად საბაზო ინფლაციაში 1 პროცენტული პუნქტია. თუმცა მაგის გარდა შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბაზო ინფლაცია საკმაოდ მაღალი არის, აღემატება წინaperiods-საც თუ შეხედავთ და მაღალი იყო ბოლო ორი წლის განმავლობაში და ეს კიდევ ერთი ინდიკატორია, რომ კაცრი მონეტარული პოლიტიკა უნდა იყოს შეერჩუნებული, საჩვენა არ დავინახავთ, რომ საბაზო ინფლაციასაც შემცირების ტენდენცია გააჩნია. რაც ეხება ჩვენ საგარეო მოთხონას, ექსპორტი 40%-ით გაიზარდა, თუმცა ეკონომიკური ზრდისათვის მნიშვნელობა აქვს რეალური ექსპორტი, იმიტომ რომ ფასების გავлена იყო ექსპორტი მნიშვნელოვანი. აა, გასებით შეწორებული, ანუ ექსპორტის რეალური მაჩვენებელი, დაახლოებით 20% არის. ექსპორტი გაიზარდა უკრაინაშიც, რუსეთშიც და ნუ თითქმის ყველა ქვეყანაში ექსპორტი გაზდილი არის. უკრაინაში და რუსეთში მათ შორის რეექსპორტიც არის გაზდილი, მათ შორის ავტომობილების. რაც შეეხება იმპორტს აა იმპორტიც და სექტემბერში ძინაცელთა შედარებით 14% იყო. რეალურ გამოხატულებაში, აგაც ფასების ეფექტი არის მნიშვნელოვანი, რეალურ გამოხატულებაში დაახლოებით პროცენტნახივარი შემცირება იყო. აა იმპორტი გაიზარდა რუსეთიდან და თურქეთიდან ანუ გასაკუთრებით რუსეთიდან რა 4-ის ნავთობის და თურქეთიდან კურსის გამო შემდეგ слайდზე ვნახავთ რომ თურქეთთან ჩვენი რეალური კურსი თურქეთთან საკმაოდ გამყარებულია რაც თავშავად აღთენს გავლენას თურქეთიდან იმპორტის ზრდაზე რაც შეეხება ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს ტურიზმში ტურიზმის სტატისტიკაში ჩვენ ასევე შეგყვავს მიგრანტების მიერ და ხარჯული თანხები ამ ეტაპზე შემდგომ უკვე როდესაც ჩვენ გამოაქვეყნეთ საგანმთლებო ბალანსი წლიურ საგანმთლებო ან იქ ვეცდებით რო ეს უფრო დეტალურად ჩავშალოთ შესაძავის მუხლების მიხედვით, მაგრამ თუ მთლიანად შევხედავთ შემოსავლები მესამე კვარტალში 2019-დან შეدارებით 122%-ით 22%-ით არის გაზრდილი, ანუ 2019 წელს გადააჭარბა. თლიანად ამ წლის განმავლობაში ჩვენ მოველით, რომ ტურიზმის შემოსავალი უფრო მეტი იქნება ვიდრე პანდემიამდე 2019 წელს ჰქონდა დაახლოებით 5%-ით მეც მოველით 2022-ში ჯამურად ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს. ამაში შედის მიგრანტების სახებიც რაც შეეხება მიგრანტებს, ჩვენ გვაქვს ყოველდღიური სტატისტიკა სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეების მიხედვით, თუ რამდენი შემოვიდა და რამდენი გავიდა და შესაბამისად უყურებთ იმ net რაოდენობას, რამდენი მოქალაქე არის ჩვენთან, ასე იგი სექტემბრის ბოლოს 100.000 იყო რუსეთის მოქალდაკე, 22.000 იყო კრაინის და 14 იყო ბელორუსის. ზოგი მათგანი ტურიზმი, ტურიスティ არის, ზოგი მათგანი არის უფრო ძელვადიანი ვიზიტორი და ამასე ჩვენ გარკვეული შეფასებები გვაქვს და ამასაც გაჩვენებთ. რაც შეეხება ფულად გზავნილებს ძალიან დიდის დაგვქონდა მეორე კვარტალში. აა შემდეგ ცოტათი შემციდა, თუმცა აა 2009 წელს რო შევადაროთ, დაახლოებით 80%-ით არის გასძილი ფოლადის ქარხნილები აა მიმდინარე წელს, მაგათად მესამე კვარტალში. აქედან 80%-დან დაახლოებით 40% 40% არის რუსეთის ძველი. თუმცა სხვა ქვეყნიებიდანაც ისდება ფრადი გზავნილები. ნაწილი ფრადი გზავნილების არის ხარჯი, რომელსაც აქ წევენ ამ ქვეყნიებიდან იმიგრირებული. ნაწილი არის სტანდარტულად, რომელსაც ა ქართელები ან რუსეთის ან სხვა ქვეყნის მოქალაქები უკვეავნიან თავიანთ დათესავებს საქართველოში, თუმცა ასევე არის გარკვეული კაპიტალის შემოდინებები, მათ შორის ეს ჩანს დეპოზიტებზეც და ასევე უძრავი ქონების ტრანზაქციებში. და რეზიდენტების დეპოზიტები არის მნიშვნელოვნად გაზრდილი 2018 წლის შემდგომ. ა საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ახდენს გავლენას ჩვენ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტზე და მიმდინარე პროგნოზით ჩვენ წელს მოსველით რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მნიშვნელოვნად გაунჯობესება და 5.5% იქნება. ჩვენ 2019 წელს კონდა შეიძლება ითქვას, რომ უკვე द्გრადზდონესთან ახლოს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი წინა პერიოდებში ხდებოდა მისი გაунჯობესება შემდეგი ყო პანდემია და უკვე 2021-ში, 2022-ში ჩვენ ვოლოდინი გქონდა რომ მიმდინარე აგარში დეფიციტი გააგრძელებდა გამონჯობესებას. 2022-ის ახალი პროგნოზი არის უფრო უკეთესივით ჩვენ მალამდე გქონდა, მაგრამ აქვე გასათვალისწინებელია რომ დახლობით მთლიანიში და პროდუქტის 1.9% არის მიგრანტების გავლენა მიმდინარე აგარში დეფიციტი. დახლობით 7% იქნებოდა. რაც შეეხება იმ შეფასებას, საკავკურტოლი არის, რომ ჩვენ ზუსტად დავთვალოთ თუ რა გარის დამატებითი გავლენა ეკონომიკაზე და ასევე ფულად ნაკადებზე მიგრანტების, თორსა გარკვეულ შეფასებებს ვაკეთებთ. ანუ ჩვენი შეფასებით პირველ ნაკადში რუსეთიდან დახლობით 50000 იღო მიგრატი და მეორე ნაკადში დაახლოებით 30000 ანუ ნაწილი ანუ ეს არის નેტი რაც დარჩა ზოგი თქვაც დამატებით ჩამოდიან ზოგი ჩამოდი საქართველოსში გარკვეული პერიოდის რჩება და მეორე სხვა ქვეყანაში მიდის მაგრამ შეგვილა ვთქვათ რომ დაახლოებით ეს არის ის მოცულობა რაც პირველ და მეორე ნაკადში იყო ასევე ჩვენ გვაქვს ერთი კლევა რომელიც გერმანიის ეკონომიკურმა გუნდმა გააკეთა, რის მიხედვითაც საოჯახო მეურნეობის დანახარჯი რუსეთიდან იყო დაახლოებით 1730 დოლარი. ჩვენ ვუშვებთ ეს ეხებოდა ყველვა იყო პირველი ნაკაძიძოს გაკეთებული. მეორე ნაკაძე ჩვენ ვუშვებთ რომ გარკულცირად ნაკლები, ნაკლებ დანახარჯიანი პირები არიან და შესაბამისად ეს შევამცირეთ 1000 დოლარამდე. და თუ განვაზოგადებთ ამას მთლიან წელზე, დაახლweb 420 მილიონი დოლარის აა წმინდა შემოდინება უნდა იყოს რუს მიგრანტებთან დაკავშირებით, აა ბელორუსთან დაკავშირებით აა დაახლwebით 23000 ანუ პირველ ნუელეტავზე შემოვიდა 13000, ჩვენი შეფასებით ვერი შემოვიდა დახლობები 10000 და მათ განzogenადებებასაც თუ გავაკეთებთ დახლობები 88 ა მეტი მილიონი არის. ანუ ჯამურად შემოდინებას 500 მილიონის ფარგლებში არის, თუმცა მათ მიერ გაწეული ხარჯები ასევე ზდის მოთხოვნა იმპორტზე და მიმდინარე ანგარიშის დეფიციტზე შეგვიდა თქვათ რომ გავლენა შედარების ნაკლები არის. დახლობებით 350 მილიონი, რაც დახლობებით თლიანიში და პროდუქტის 1.5% არის. და სავარაუდოდ იგივე ავლენა დახლობების გასიგავლენა არის ეკონომიკურ ზდაზე, თან 10% შე სავარაუდოდ პროცენტი ახივარი არის ამ მიგრანტების წვლილი, თუმცა ამაში არ შედის ის ხარჯები, რაც მათ გაციეს, თქვათ, უძრავი ქონების შędzენაზე ან სხვა ტიპის ხარჯები, რომლებიც ა რომლებიც აქ ამ კვლევაში არისო მოცული. Ну, შეგვიდა თქვა, რომ მინიმუმიც იყო, პროცენტ აღივარი იყო, მათი გავლენა. ა ამაზე უკვე ვისაუბრეთ. Ях ერთი მნიშვნელოვანი ინдикатори, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი გზელვადიანი ეკონომიკური ძ შესაძვის ვალუტო კურსის სტაბილურობისათვის ეს არის რეალური ეფექტური გასწრები კურსი რომელიც ბოლო პერიოდში არის მნიშვნელოვნად გამყარებული და ახლობი 18%-ით არის გამყარებული წლიურად და რადგან ეს არის გზელვადიანი ინდიკატორი ჩვენ უფრო მეტად ტრენდს უყურებთ და ტრენდ აქციების შედარებით ახლობი 12%-ით არის გამყარებული. ძირთად იმ ძვრილი აქვს თურქეთს, 18%-დან 8 პროცენტული პუნქტი არის თურქეთის გავლენა და 5.5 პროცენტული პუნქტი ევროზონის გავლენა კურსის რეალური კურსის გამყარება ამ ქვეყნებთან ნიშნავს, რომ ჩვენი სავაჭრო პირობები ამ ქვეყნებთან გაუარესებულია, შესაბამისად ა შეიძლება მეტი იმპორტი კონდეს ამ ქვეყნიებიდან, რასაც თურქეთის შემთხვევაში პრინციპში უკვე ვხედავთ, თუმცა ეს ბალანსდება სხვა შემოდინებებით. თუ როგორ შეიძლება რეალური გაცვლითი კურსი საბოლოო ჯამში ტენდენციונה დავbrunდეთ, ეს მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული ჩვენ ქვეყანაში ინფლაციაზე და ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ინფლაციაზე. თუ იმას დაუშვებთ და იმედი არ ვასე არის რომ ჩვენ პიკი გავიარეს და ინფლაცია შეიძლება შემდეგი რამონდენ მე თუ მაღალი იყოს მაგრამ მერე შემცირების ტენდენცია ექნება ჩვენს სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებს ჯერ პიკი არ გააოვლიან მაშინ ინფლაცია ინფლაცი ჩვენი ინფლაციის გაунჯობესება წესით საკმარისი უნდა იყოს რომ იმედი რომ რეალური ეფექტური გაცვლებითი კურსი დაბალასდეს სხვა შემთხვევაში კარკავული ზეწოლა ალბათ ექსპორტზე ამ კურს ექნება. ა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენი ეკონომიკისთვის არის მაღალი დოლარიზაცია, ამიტომ ამ ინდიკატორს ჩვენ ნებრვიავ უყურებთ. ა დოლარიზაციას აქვს შემცირების ტენდენცია, გასაკუთრებით ცესხების შემთხვევაში, ეს არის სექტემბრის ბალანსა ჩვენებელი და დოლარიზაცია 45 procentამდე არის შემცირებული. ეს არის კაცვსდი კურსის ეფექტის გამო ერიწყვით, ანუ სექტემბრის ბოლო კურსი არის აღებული. ფიზიკურ პირებში უფრო გარკვეულ უნジョბესება გვაქვს და ასევე რაც გვაქვს ჩვენ ოპერატიული მონაცემები დოლარიზაციის შემცირების ტენდენცია გააჩნია და ეს ტრენდი გრძელდება. დეპოზიტების ხარეს ნაკლებ შემცირება გვაქვს, თუმცა აქ გასათვალისწინებელია ლარის დეპოზიტების საკმაოდ კარგი ზდა აქვს. მაგრამ რუსეთიდან დამატებითი კაპიტალის შემოდინების გამო ჩვენ ასევე გაგვეზარდა რეზიდენტების და უცხოური ვალტის დეპოზიტები, რამაც განეიტრალა და ციფრებში დეპოზიტების დოლარიზაციის შემცირება ნაკლებად ჩანს, თუმცა ლარის დეპოზიტების საკმაოდ კარგად იცდება. აა სულ ეს იყო ჩვენი შემდგომი შეხდომა იქნება 21 დეკემბერს, უკვე იმ დროს არსებული მონაცემებისა და პროგნოზების საფუძველზე ჩვენ მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას 21 დეკემბერს ჩვენ არ გვაქვს განახლება მონეტარული პოლიტიკის ანგარიშში შესაბამისად სკავსი презентация аar gvekneba tomsa traditsiondubat chven gamoakveinat presrelis sadats moglet ikneba aghtsereli tu ra gadatsqetileba miwiget da ratom ra iqo amisi dasabuteba ekhlam shezlebeliat tomsa survili aks dasvat kitkvebi sosob erikashvili kaukaseis universiteti mogesalobit pirlokshi didi madloba martla zaliin zainteresovad zaliin detaluri ari es qoloferi რომ რაღაცაზე პასუხს გცემს და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ჩვენთვის. ერთი კომენტარი მაქვს თქვენ თვითონაც ჯერ სანამ ეკითხოთ თავસો. აა დაკრედიტებაში როცა იყო გამოყოფილი იპოთეკური სესხები, სამომხმარებლო სესხები და იურიდიული პირები. მაგ იურიდიულ პირებში სვარავდოთ იგულისხმება ბიზნეს სესხები მთლიანად, ხო, მათ შორის ინდმეწარმეებიც, ალბათ ხო, ანუ ის იმე წარმე ხო ფორმალურად არ არის იურიდიული პირი, მაგრამ სავარაუდოდ ეგეთი განაწილებაა, ხო, ალბათ. ხო, ანუ მე წარმედ შესახება კაუნტი, იმე წარმა ფიზიკური პირი არის, მაგრამ ამ შემთხვევაში იურიდიულ პირებში واردება ეგრევე გამოდის. ეხლა ერთი კითხვა მაქვს ამ რუსებთან დაკავშირებით, ანუ მესმის რომ რა თქმა უნდა ძალიან რთული შესაძფასებელი არის კონკრეტულად რა ეფექტი იკონია ამან აა სხვა სხვა მოჩვენებლებზე თქვენ გქონდათ დათვლილი და გასაგებია რომ პირველი ტალღის რუსები უფრო მაღალ შემოსავლიანები არიან და მეორე თაობის ნაკლებად შემოსავლიანები შეიძლება. ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ ეს მიგრანტები რამდენხანს აპირებენ დარჩენას. მაგრამ რამე არ ვიცი, რაღაც შეფასება თუ შეიძლება რა ხალხი არის ესენი? ანუ რითი თქმა მინდა რომ შეიძლება ადამიანები ჩამოვიდნენ так, раз раз даназоги கொண்டார், გამოიქცნენ, მოდი, რაღაც სხვა და სხვა რო როart მოვერიდოთ, ხო? პირველი თა პირველი ტალღაზეც და მეორე ტალღაზეც და რაღაც დანაზოგი ᱠონდა და დახარჯეს ეს დანაზოგი. ესენი შეიძლება დარჩნენ აქ და რამდენად გრადი იქნება ეკონომიკური კუთხით, მათი აქ არსებობა რა. აქვთ ამათ შემოსავლები, შეიძლება დისტანციურად მუშაობდნენ, შეიძლება ესეთი რაღაცა. ამას ვინმე იქ კლევს თავრობიდან, აი თუ შეგიფასები. თუ შეიძლება ამ კითხვაზე გასცეს. აა, დიახ. ჩვენ მსგავსი კლევა რომელიც მე ვახსენე, ასევე მოიცავს და ამ შეკითხwebs რომელიც აღondes ეხება პირველ ნაკაცს. ანუ პირველ კითხვაზე დაღlobid ნახევარზე მეტი აპირებდა როექსტუზე მეტი დარჩენილი ყო ანუ ცოტა უფრო გზელვადიან და აპირებდნენ აქ დარჩენას და მათი უმეტესობა შემოსავლებს იღებდა ქვეყნის გარეთ ანუ დისტანციურად მშოავდა, ну, შემოსავლiani pir'ebi iq'ven da chota, raq'vaumda matvisats araprolozirabadi aris. ეს პირველი ნაკაზი, მეორე ნაკაზზე ჯერ არ გვაქვს ინფორმაცია, სავარაუდოდ იგივე ორგანიზაცია დაგვეხმარება, რომ კვლევა გავაკეთოთ, როცა ამის შედეგები გვექნება, ამასაც გამოვაქვეყნებთ. ჩვენი შეფასებით და უბრალოდ ლოგიკინა გამიმნინარე, ჩვენ გონი არა, მეორე ნაკადი უფრო ნაკლებად შემოსავლiani არის ვიდრე ა პირველი ნაკადები, თუმცა დამატებით იქ პლება ამისთვის აა კონსტრუქტორს რა თქმა უნდა მეც ეგეთი არ ქმავ აქ, მაგრამ ხო, აი რაღაცა მეტი მონაცემი რო ქონდეს, უკეთესი იქნება. ესე იგი იმედი არ ვინმე გააკეთებს, ხო? კი, თორადა ჩვენ იგი ორგანიზაციას ვთხოვთ რო დაგეხმაროთ. აა ძალიან კარგი, დიდი მადლობა, რა ვიცი. თანერშენი აა პრინციპში ძალიან ამწურავი ხო მართლა და ამიტომ აღარ აა ონლაინ არის შეკითხვა თუ შეიძლება ა ნინო გეკითხება თუ არის ამკლევის გაზიარება და თუ არის ა მოვიკითხავთ თუ არის ეს საჯარო სივრცეში გაზიარებული ა და პოლიტიკის ანგარიში იქი მითითებული ამკლევის შედეგები ხო ანუ მონეტარული პოლიტიკის ანგარიში ყოფილა link-ი მითითებული ა ნინო და იქ შეგიძლიათ ნახოთ იმ link-იდან გადახვიდეთ ამკლევაზე აქეთ დიდი მადლობა, ეს ჰიბრიდულ რეჟიმში იყო და მომავალშიც ალბათ ჰიბრიდულ რეჟიმში გავაგზელებთ. ონლაინ უფრო მარტივი არის მსგავსი კომუნიკაცია, ლოジסטיკურად, თუმცა პირადად შეხვედრებით მნიშვნელოვანი არის და მომავალში შეხვედრებით ასევე ჰიბრიდულ რეჟიმში გვექნება. დიდი მადლობა ყველას.